Дедашвилобис тема, албат сул амоуцурави икнебода, эхла гансакутреблат нервиулоб, имито ро ჩვენთან სტუმრად არის ჩემიშვილი მარიკო. Დე, გახსოვს სიმღერა რო ჩავწერეთ? Რა თქმა უნდა, რა დამავიწყდეთ. ესე იგი მარიკო იყო 4 წლის რო ჩავწერეთ სიმღერა. Და ამ სტუდიაში შედგა პრემიერა სხვა დეკორაციაში, მაგრამ ამ სტუდიაში. ნუ ამ სტუდიაში შედგა და ამ სიმღერას დღემდე აქვს 38 მილიონი ნახვა ხალხო. ოჰო, ბრავო. შემოხტა მელია, გამარჯობა ბაჭია, ლალა მაზი ფუკუკი. Шинда баджиас, сороса кенгасия. Каупурта мелиас, ой, гаузелия. Гаэкпина сапуэрия. Марико. Симгарис чацэрис процесси როგორი იყო თუ აი თვითონ чацэрис процесси მახსოვს ძალიან ეპიზოდურად იმიტომ რომ 4 წლის ვიყავი მაგრამ მახსოვს აი ძალიან გავექცე თვითონ სტუდიაში და მე სიამოვნა და მარიკო როგორი იყავი ხოლმე დედის სიმღერების მათ როცა წამოიზარდე მოდესაც ვიზგდებოდი ანუ ჩვენ ოჯახში საერთოდ ყველანაირ ჟანრს უსმენ მაგრამ ბაბუაჩემი ძირითადად უსმენს ბიტლზებს და კლასიკურ როკს და ასე შემდეგ და მე უფრო მის გემონებისკენ წავედი თუმცა ეხლა რა თქმა უნდა ნინო სიმღერებზე გავიზარდე და მაინც ძალიან ვაფასებ მის ასე ვთქვათ მუსიკალურ კარიერას და რა თქმა უნდა ანუ ვერ ყვევი ნინოს მუსიკაშიც და ყოველთვის ასე მეკითხება ხოლმე რომ აი ეს როგორია ვთქვათ რამეს რო ჩაწერს და ნუ ყოველთვის ჩემას გუზიარებ. აი საყვარელი სიმღერა დედის რეპერტუარიდან გაქვს? ჩემი საყვარელი სიმღერა მაინც არის ლექსენთან დუეტი. რომელი? ორია იქ. დაუდნები. მაგრამ აი ჩემს ბავშვობასთან ყველაზე მეტად ეს სიმღერა ასოცირდება. ხშირად დაყვებული დედას კონცერტებზე, გასტროლებზე. Раме ისეთი შეგემთხვათ განსაკუთრებული, რომელსაც დღეს სიცილით იხსენებთ, იყო ასეთი რამე ამბავი. კონცერტი ტარდებოდა ოდესაში, რომელსაც აწარებდა ოდესის მერია. Да, ну ჩვენც მივდიოდით, მეც კლასიკურად მივყვებოდი ნინოს ამ კონცერტზე და გადაჭრა ქონდა სტამბულის აეროპორტში და დავხედეთ ბილეთს და ჯერ კიდე იყო 2 საათი დარჩენილი ფრენავდი. გადაწყვიტეთ, აი დავჭრეთ რაღაცა სტარბაქსი დავლიოთ რაღაცა. კი, აი გეითის წინ ზუსტად დავდი. ზუსტად გეითის წინ. Да ვუყურებთ, რომ ხალხი შედის ამ თვითფრინავში, გონია რომ სხვა. თურმე ჩვენი რეისი იყო და გავაცილეთ მთელი კონცერტი. შვიდათ. შვიდათ ყავის მაშინ. გაგვეპარა რეისი. Да, сейчас вот გაგვეპარა რეისი და აღმოჩნდა, რომ დაუჭით და ჩემს როცა ესე ჩები აეროპორტში. მაგრამ მერე გავიგეთ, რომ შემდეგი რეისი იყო 12 საათის შემდეგ. მარიკო ისე გავზარდე, რომ არასოდეს შენიშნას არ ვაძლევ, აი არ ვეჭუბები და ასე შემდეგ. მაგრამ ეს ის შემთხვევა იყო, რომ ნერვებმა მიმტყუნა და ამ ხელა გოგო ხარბე უთხარი, მე кай შენ საათზე ვერ უნდა დაიხარო. ერთმანეთს ვაბრალებდით, ეს უკვე ხაგიჟეთი იყო. აი, მითხარი როგორი დედაა? ძალიან მეგობრული დედა, ნებისმიერ საკითხზე შეგვიძლია ლაპარაკი და ყველაფერს ითვალისწინებს. აი, როცა ვინმე მოგწონს, უმხელ დედას. კი, რა თქმა უნდა. და არის რაღაცას გიკრძალავ? ჩვენიდან თუ თანხდებით ყველაფერზე, რომ ესეთი შემთხვევა ჩვენ შორის არ ყოფილა, რომ აი დაჭიმებოდა, რომ რამე აეკრძალა და ამიტომ არ. და მომღერლობა გინდოდა დედასავით როდეს მე? მომღერლობა ადრე მოუწონდა როგორც კარიერა, მაგრამ გავიზარდე, ანუ გავიაზრე უფრო, რომ გამდენი თქვა შრომის ჩადება ჭირდება და გამხალ საქმის სიყვარული, რომ ამე წარმატებას მიაღწიო ამ სფეროში და მე ეგეთი სიყვარული მუსიკასთან არ მაქვს, რომ აი ესე გადავდო მთლიანად ჩემი თავი. კაი, მითხარი მაშინ ვინ გინდა რომ გამოხვიდეს? მე ჩავაბარე მედია და მასობრივ კომუნიკაციების ფაკულტეტზე. ყოველთვის მიზიდავდა აი თქვა ტელევიზიის შიდა სამზარეულო მენეჯმენტი და აი ჩემთან სამსფეროში ვხედავ. კაც მიღმა ყოფნა ესე იგი და მართვა.